ჩვენ სამი სახის ნიადაგში ჩავწეს ეს ლობიო. სწორედ ეს იყო ჩვენი დაკვირვების მიზანი. გაგვიგო თუ რომელი ნიადაგში უფრო სწრაფად აღმოცენდა და რომელი ნიადაგი უფრო კარგი იყო ლობიოს აღმოცენებისთვის. პირველი აღმოცენდა თიხიან ნიადაგში, შემდეგ ნეშომპალიან ნიადაგში, ხოლო მესამედ კი აღმოცენდა ქვიშიან ნიადაგში. გავზომოთ, ჩვენ ახლა გავზომავთ ამ ნიადაგებს. დავიწყოთ სამართლა. ეს არის ნეშომპალიან ნიადაგი. ნეშომპალიან ნიადაგში ლობიო გაიზარდა 20 სანტიმეტრით. ეს არის თიხიანი ნიადაგი. თიხიან ნიადაგში ლობიო გაიზარდა 6 სანტიმეტრით. ეს არის ქვიშიან ნიადაგი. ქვიშიან ნიადაგში ლობიო გაიზარდა 3 სანტიმეტრი. ჩვენ გავიგეთ, რომ ყველაზე კარგი სცენარის აღმოცენებისთვის იყო ნეშომპალიანი ნიადაგი. ამ წაში მონაწილეობდით მარიამ ქეუხეშვილი, სავა ბლუიშვილი, ანტო ხმიადაშვილი, ზაქრი კომიქალაძე და სპარტაკი ქეუხეშვილი.